Sahte mami sata, dadi sata, sata mami sata. İlucat, idörti, adis, utkevas, hisadi devlat. Bokta adgena, arse, devlet arse bulit adisa. İm kantre dili adgilde, im sada tımda trapezi ko, klav, agülinat irvalotsva, ikurtxa tadari, da Ayes miyim ki diyor biti xazi, çalıp ne savunayım de, tavuk ne tavuğum de, bu kadar etsem ben, ne madlik pişa, ahal pol tahal tavuğas, da, iş kavşili çöntü ne yapıyorsan, cild de var dream de, da kalk cild de bukun isem de, idre, yeklesi krisis idiyor ki kanaze, da, upalma, yeter bit karom, Çiğne hiç ocak sever moyeriyen mas. Çiğne kreses tadar suyu dahit. Magram ekresiye sakı deskwa. O prodi dimnişin loba. Esari eti bezon istitme. Arut nişnaus. Şöyden motor debus. Atkoruz zidan zgvidan. Tis sitrit motor debit madlit motor debul adamiyiz. Gamorçeusim. Çorbiz zgvidan. Rıçmenit, tavistam dablobit, sikvarulit, satınobit, romenit çariyan imartuli suko pisaken, uprist gavsebiz mislevisaken. Yata gamralon siketek ve kanaze madli pisa gamraldes. Rumtad da izleva, çodvis mokvedeba ve kanaze. Ayek ez tazari adga, eklesiya da, anu ez aris, Ali çocuklar eklesiye sürdürdük ki de tom titoli kuat adebuli adres sadir koyuşu da miske deyuşu kamu hatavs titol mortun adamı ya somes monatili obs alıktı sahure başı da upaltan to bisaken mugunca düşen ayam dres gilotsat gilotsat ardga işte ilk urtha da dreidan akat am Adrian ve Gamurçiyul Adgöz'e iyi dedebilekti sakeli, tak zel deba es, dideba, ukunit ukunit samde. Badu basti Europas, teonden trisatuiz, da tanat gomisati tanat iroiz meope, amba anleverdez, taviz. Unta, ise tih şorik za gamoi yarada, kamoi da, taviz tanat muvatı evtan, evtan, dedebtan evtan da, kovru meope, tagutsi. Evet, gülüyorsam. Trenan dolduysa sağlıs, sihar ulucasız. Tavaran gülüyorsam, madli, zalam, parolubu. Geçe oldu tutkun, tutkun separkiyas, mrels. Telmona zonta das da mamips. Telmona bir çak tutkun zgördit, sahurubu, novat zevbe. Rotsaro gzarubisas, uğurubdit, davatvali yerebdit. Çünkü anas, oyla seyretat აღმოკვდარო რა ღვთის დიდი წყალობაა და მადლი რომ ჩვენი სამშობლო ყველგან ულამაზესია და საუკეთესო აქ კიდე როცა რომო ადამიანი ესე იგი ჩვენი წინაპრისა საქები და სადებელი სიტყვა მოდის უნებურად იმიტომ რომ დღესაც როცა რო აი ეს სოფელი ესე ხმიანოს ზარები ირეკება აღდგა ტაძარი ამ ულამაზეს გარემოს გვერგვინად ეს აღდგენილი და ახლად ნაკურთხი ტაძარი დაედგა და თითეული თქვენთაგანის ლოცვი თითეული თქვენთაგანის შეწენი თითეული თქვენთაგანის აი ესეთი გუნხურვალე მოლოდინით ღმერთმა ინება და მთავარანგელოს და ხსენების დღეს აი ეს ტაძარი განახლდა უხარია ყველას ვინც აქ წუთი სოფელში ვარ და ვინც დაუსრულებელ სასოფელში არის. აქ მრავალი ადამიანის საფლავი არის. გწამს და გჯერა, რომ მაცულებს ძალიან უხარიათ. იმიტომ რომ არ დიდი წლების განმავლობაში აქ ალბათ სახურება არ აღესრულებოდა არანაირი და მით უფრო აი აღდგომის დღესასწაულის დღეებში არის ხურებოდა წინაპართა საფლავები. დღეს ეს უკვე შესაძლებელი იქნება.
ულოცავ მეუფეს, იმიტომ რომ აქ მოვლენილი და დადგენილი სასულიერო პირები ალბათ ძალღონეს არ დაიშურებენ, რომ ამ დიდებულ ტაძარში, ამ ულამაზეს გარემოში ღვთისას ადიდებელი ყოველთვის რომ აღასრულონ და ყოველთვის რომ ემსახურონ ღმერთს და მოყვას. Და ულოცავ კიდე იმ ადამიანებს, რომლებმაც დიდი შრომა გასწიეს ამ ტაძრის აღდგენაში, დიდსა და პატარას, და ეს საოცარი შრომა თითეული თქვენთაგანისათვის, ვინც ქვაქვაზე დადეთ, ვინც ილოცეთ, ვინც მოლოდინით ღმერთს ევედრებოდით, ვინც უბრალოდ გულშემატკივრობდით, თითეული თქვენთაგანისათვის იყოს კიდევ დიდი პასუხისგებლობა ღვთისწინაშე, რომ უფრო მეტი გულმოდგინებით ღვთისადმი სამსახურში, ღვთისადმი მსახურებაში აღასრულოთ უპირველესი სჯულის მოთხოვნა, მოყვასი სიყვარულით შევძლოთ, ღვთის სიყვარულით და მოყვასი სიყვარულით შევძლოთ სჯულის ასრულება, რადგანაც უფალმა თქვა, ამ ორ ცნებაზე არის დამყარებული მთელი სჯული. ვინც შეძლოს სიყვარული ღვთისა და მოყვასისა, მან მთელი რჯული აღასრულა. გისურვებთ, რომ რჯულიერად, ღვთისმიერად, მოყვასის სიყვარულით და ღვთისდიდებით აზდაუკუნისამდე ერთად გველოს ამ წუთისოფელში და მომავალ სასოფელშიც. ამინ. გილოცავთ დღესასწაულს. ჩვენ ვწობდით რომელ დღეს ვაგუს. Ჩვენი ადამიანური საზომით მცალი არ მცალია, სადაც არ მიდი არ მოდია რა და გადავთვლით, რომ რადგან მთავარანგელოზს და ტაძარია ორ შაბათი, მთავარანგელოზსა დღე არის საეკლესიო წესით. დავთვით ეს დღე, მაგრამ რაღაც არ გამოდიოდა, რაღაცა ხელი შეულოდა და აი დავთანხმდით, რომ არა როგორ ჩვენ გვინდა, არამედ როგორც უფალი განაგებს სამშაბათზე გადავიტანოთ. დღეს მთავარანგელოზ გაბრიელის კრება არის. და გაბრიელ მთავარანგელოზი არის მახარობელი. ზაქარია ზახარა, ღვთისმშობელ ზახარა, იოსებ ზახარა, რომ უფალი ჩვენს გვახარა. და ჩვენ გვახარა დღეს აი ამ კურთხევით. ასე რომ უფალი უკეთესად განაგებს და ჩვენ ფიქრობთ და დავემორჩილეთ ეს განგებას. ამინ. მამა ილარიონ სულოცავ. ესე იგი ხალხი ითხოვს ტაძრებს, მაგრამ მსახურებას ითხოვს და დილები არ ყოფნის და ჯერჯერობით აი მამა ილარიონი მოიცის ხოლმე ჩამოვა და აქ ხალხი პირველთვის აღავლეს. ილოცავ.